ამერიკელების ზედმეტად გადაპრანჭული და ჰუმანური მეთოდები სასაცილოც ყია ქართული რეალობისთვის. ამიტომ შეიძლება ითქვას აუდიტორია მომენტს არ მაზავს, რომ სისუსტეები იპოვოს ლექსოს საუბარში. რა თუნდა ბიჭო, კომპიუტერი კაცის ტყუილში გამოჭერა. და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ეს ცაში მფრინავი ბიჭი მიწაზე დასცეს. ყოველ წინადადებაზე ხაზი გაუსვას, რომ ეს ამერიკა არ არის. მე მაგის ამერიკას ფეხებზე მკიდე. აპა. შემოგევლე. ეს რომ ამერიკა არ არის, რა ვქნათ? არ უნდა წასულიყავი იმ ამერიკაში. ამერიკა და შუაში. შუაშია, ბარა. ეს კარგად ჩანს ქათამაძის ჩაკეტილ პოზაშიც. ხელების ასე გადაჯვარედინება ფსიქოლოგიაში დამცავი ზღუდეა, რომელიც ქმნის ხელოვნურ ბარიერს ორ ადამიანს შორის. ქართველების ასეთ დამოკიდებულებას ფსიქოლოგიაში ნეოფობიის სახელით ვიცნობთ. რაო შვილო? ეს ტერმინი სიახლის შიშს ნიშნავს. ფართო გაგებით ეს არის მდგომარეობა, როცა ადამიანი ქვეცნობიერად გრძნობს საფრთხეს ყველაფერი ახლისგან, ამიტომ ყველანაირად უნდა სცადოს ამ ახალი რამის დაკნინება, რათა არ აღიაროს მისი ეფექტიანობა და კომფორტულად დარჩეს საკუთარ საწყის პოზიციაზე. ამ ფენომენის აღწერისთვის კიდევ ერთი ტერმინია ზემელვაისის რეფლექსი. ის გულისხმობს ახალი ცოდნის, მტკიცებულებების, სიახლის უარყოფას მხოლოდ იმის გამო, რომ ის მკვეთრად ეწინააღმდეგება არსებულ მყარად დამკვიდრებულ წარმოდგენებსა თუ ნორმებს. მაგას ნახდათ ვერ ვიფიქრებდი. მაინც არა, ნუ აწვეტინებ.